რეაბილიტაცია უნდა იყოს, მაგრამ საზოგადოებრივი დისკუსია გვიწერია, ხო, მაქსიმალური. აქ არის მუდმივი დისკუსია მაქსიმალური. ანუ სტიგმაზე, ვთქვათ, სტიგმაზე საზოგადოებრივი დისკუსია. დისკუსია. არ ვიცი, როგორ უნდა ჩავსწაროთ. სტიგმაზე ანუ რომ საზოგადოებამ ეს სტიგმა დაშალოს. ამიტომ უნდა შექმნას ეხლა რასაც ვაკეთებ, ფაქტიურად ეს ის არის. და ეს სამი ანუ განშლვა უნდა იყოს აქ? ხო და ვიფიქრე არ ვიცი რა. მიშო რაც თქვა ეს სამიანი რო იყოს მე მგონი ძალიან კაია, იმიტომ რომ რა რა უნდა ჩავწეროთ ჩვენ დადებით ხოლმე დადებით და გზის ხო და დადებით ვწერთ. ჩვენ ვწერთ შეთავაზებებს რა გვინდა. და ეს სამ ნაწილად თუ იქნება გაყოფილი, ჩვენ ჩავწერთ სანამ ციხეში ჩავა, უნდა იყოს ეს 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 ეს, ციხეში რო იქნება, უნდა იყოს ეს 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 ეს, რო გამოვა იქნება ეს. ისა, ნაჯა, ისი რა, ჩვენ ხო ავიღოთ მართლა ეს ტიპი როგორც ანუ რა კარმენი, ფიგურალური კარმენი, როგორც ისა რა, ანუ ისტორიის აწყობის ისა რა, და თქვა გავიცი ისეთი რაღაცა რა, რომ ანუ თქვა ტიპი და ანუ რაღაც გავაკეთოთ ისე ვთქვა და დავწეროთ თქვა რესურსების უფრო თანაბარი ანუ უფრო მეტად თანაბარი აჰა, ხო, და პიროვნებაც განათლება და ეს ორი ეს კამენი არ დავსვათ, თქვა დანარჩენი ეს სისტემური რაღაცები დავსვათ აქ და როცა გაიყოფა ერთ მხარე სადე დარჩება და ის ხაზები გასწრება რა. აა, ხო, მივხვდი. ხო, მივხვდი და ამიტომაც და მე შეგვიძლია ჩვენ ის ხაზები გამოვიყენოთ უკვე არსებული რეალობის ხო, საშუალებით იმიტომ რომ მე ეს რა, მაგარია. ესე რომ იქნება მე რა. ხო. ანუ აქ ხო იქნება კარმენი და რაღაც ხაზები ხო წამოვა აქედან. და ეხლა რას ხდება? რას ხდება? ხდება დისკრიმინაციას, ხო და რაღაცებს რა. და თვითონ ამაში არის კარმენის იდეალური ვარიანტი, ან კი, აქ არის რესურსები, განათლება და ვისთან არის ეხლა ეს რესურსი, ვისთან არის განათლება, ასე შემდეგ. აჰა, მაგარია, კი. დავაი, მაშინ აქ უნდა დავწეროთ კარმენ, დავხატოთ კარმენ. ხო. ეს უკვე პრობლემაა. რა, როგორ დავხატე ეგრე? დავხატე, ძალიან ტიპი. ზოგადად. სიმბოლური დახატეთ რა. დააწერეთ კარმენი, რაც მინდა დახატო. იმიტომ რომ personalization. Personalization. არა, ეს ტიპის მე მომწონს ეს რა დახატე ტიპი, ნახე. ხო, ჩვეულებრივი. მე დავხატოთ. ზოგადად. ესე დავხატო? მგონი თუ ამ ესე? ხაზიდან თუ მოხსა. არა, არა, ეს აი მოიცა. სად არის სახელი? ხო, აქ ნახევარია, ნახევარი. ხო, იმიტომ რომ მე აქ ექნება ეს წრები. აბა, აა ეს ხო დავხატოთ შუაში და გახლეჩი. აა შუაში რა ცალკე უნდა იყოს. ცალკე უნდა იყოს, იმიტომ მე რომ ვის ხვდება რა ეს ხაზები რო გაწყობს ხდები? ესე არ უნდა. არა, გახლეჩი კამენი იქნება შეესწრება რა. ესე უნდა ისე რომ მე როგორ მონახო. ხო, მაგრამ გახლეჩილი კარმენი მაგის საშუალებას აღარ მოგვცემს, რომ ანუ კარმენი აქ ტიპი არის რა, თქვა ეს კარმენი ეს რაღაც. და აქედან ამ ჩვენ რეალობაში თქვა რაღაცებზე აქვს ლინკები რა, ხდები? იქ რო შეცვლია, მე ეს ლინკები, ანუ ეს ხაზები დარჩება, მაგრამ იქ ხაზის ბოლოში სხვა რაღაცები დახდება, ხდები? ანუ ეხლა იდეალური ვარიანტი და ეხლა რაც არიან. აქ იქნება იდეალური ისინი. ანუ ჩვენ ვცვლით ამ კარმენის იმიჯს, იმიტომ რომ ეს ტიპი თუ არის ეგეთი. როგორ დახატე? მგონი მარკერით ჯობია რა. შავად და დავაწეროთ კიდევ ერთ. შავად არის. თუ არა, ყო. გეყოფა? არა, მგონი ერთი ამდენი რა. ერთად რომ დავაწერო კარმენი. ნუ, იმით შეგირია. იმიტომ ჩვენ პრინციპში ახლა კარმენზე როგორც კრიმინალზე ვლაპარაკობ. და კ რო გავაკეთოთ. კრიმინალ კარმენი. ხო რა. რა ჩვენი ახალი. ხო, ანუ კრიმინალზე რა გვაქვს ფოკუსი, რა, ანუ კრიმინალი და განმარტება. ეგეც მარკერით ხო. განმარტება არ მინდა? სად გავაკეთებ გამარტებას? თუ აქ სხვა იდეა. ანუ რა, მე ამოგვიანში რო ილაპარაკებ მაგაზე. რა. იმიტომ ჩვენ ამ მასალის კრიმინალი. აკეთებ და იცრები ხო ახლა? ხო. ეხლა უნდა ჩამოვწეროთ. სად არის ფიცარი? არა, მე ვაფშე არ უნდა ავიღო. არა, კაი. კაცი გითხო, რატო ვერ ახლა. ამით იწერთ. და მეც აღმომედგინა, ანუ ან ესე ამას დავწერთ. Carmeni.criminal. ესე ვერტო. ხო, ხო. ხო. ესე შეიძლება ხო ესე წავიდეს. ხო, ესე. ხო, ესე არის ხო? ანუ თქვა დაწერეთ, თქვა დასაქმება რა. დასაქმება და ამას გავყენოთ ლინკი რა ამასთან. თქვა დავწერეთ განათლება, ლინკი, თქვა სოციალური რაღაც უზრუნველყოფა თუ რაღაც რა ვიცი რა. ამ რესურსები გადამოწმული. რა ვთქვით? დასაქმება. სტიგმის ანუ ეგ სტიგმა მე იქ დახდება, მინდაძე. იქ დახდება, სტიგმა იქ, ოკეი, კაი. შეისვება რა. რესურსების განაწილება. ხო? რესურსების კი არა, ანუ ეს რესურსების განაწილება არის უკვე თქვა დასაქმებაში მონაწილეობს, ანუ განათლება თქვა. განათლება. აქ პირდაპირ სიტყვა უნდა ვიყრა საქმიანობა და ნუ დასაქმება ეგ არის. არა? ხო, ან და განათლება. საჯარო დისკუსია? ჯანდაცვა. ბატონო. საჯარო დისკუსიას კი. საჯარო დისკუსია. უბრალოდ ხო. კი. საჯარო დისკუსია. ანუ ხო, ანუ ხელი They should მიუწერთ. be visible in ხო. არ არის. ანუ to make them visible არის საჯარო დისკუსია. შენ რა თქვი ჯანდაცვა? ხო, მოდი ესე სოციალური სოციალური, ხო, რა სოციალური სოციალური უზრუნველყოფა. რეაბილიტაციაზე არ ვაპარაკობ. არა. ეხა არ დაჭერა. არა, განათლება გვაქვს, დასაქმება გვაქვს, საჯარო დისკუსია. რა ვიწერე, მე ვერ ვკითხულობ. რესურსებზე განათლება დასაქმება რესურსები ერთხელ, რა. ფაქტიურად რესურსები ეგ არის რა, დასაქმებაც რესურსები. დავწეროთ რესურსებიც, ხო, იგივე. და რას მოვიასოთ მაშინ? რესურსების ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ რესურსები არ ნაწილდება. განაწილება. რესურსების განაწილება. ანუ ხო რა. თანასწორობა. თანასწორობა. ხო, თანასწორობა. ხო, ეს იქნება სტიგმის საპირისპირო. კაი, იყოს ცოტა რაღაცები მეტი. ხო, მოდი შევცვალოთ ეს რა და 2, 3, 4, 5 საკმარისია და ეხლა რო შევცვლით, არა, რა მნიშვნელობა არ აქვს. შეიძლება ჩავ. ის სოციალური არ ეწერია ხა? არა. ნუ ეს ჩვენ ვთქვით თანასწორობა, ანუ სოციალური ანუ ეს იგულისხმება უკვე ამაში პრინციპში რა. და ანუ არა ეს სოციალური სტიგმას რო შევცვლით, ჩვენ ვთქვათ, დასაქმება ვისთან მიდის ახლა რა, თუ რაღაც ხო? აჰა, ან თანასწორობა საზოგადოება. არის შერჩევითი თუ როგორ არის? შერჩევითია თუ რას ნიშნავს? ანუ თანასწორი საპირისპირო ხა მაგის? ანუ არა, შენ ახლა წერ ვის ეხება, ხო? ანუ საზოგადოებას ეხება. ანუ როგორია რა? ანუ დასაქმება ვთქვათ, დასაქმებულები. პროცენტი დავწეროთ თქვათ, რომ რაღაცა ცოტა. არა. რა. იქნებ ის გადმოიღო და იმის მიხედვით და ანუ რეალობას არა, ჯერ რას წერს? ჩვენ წერთ ანუ ხო, ანუ? რეალობა როგორც არის, ახლა იმას წერს. აქ რას წერთ? ხო, თანასწორობა. თანასწორობა დარგვა. ესა, სტიგმა. ბერი სტიგმა. სტიგმატიზირება ხდება დღევანდელობაში. თუ იმას ვწერთ დღეს რაც არის ამის დისკრიმინაცია, ხო? ხო. სხვათა არასოდეს გასაქმება თავისუფლია თუ როგორ? ხო. ხო, ძალიან რაღაც ცოტა პროცენტია და გასაქმება მეორე დავწერე. მონობა, ხო. მარტო მონობა კი არა, დასაქმება კი არა, ეს აი ჩიხი რო არის, სხვა ის რო არის. რა თქმა თანსწორობაზე დისკრიმინაცია. ანუ ეს დასაქმება მარტო ის კი არ არის, რომ ვთქვათ მონობა, არამედ გამოსასვლელი წერტილი რო არ არის, ანუ ჩიხი. ხო. განათლება სხვა შორის ხელმეწვდომა მოხდა, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი ვერ სწავლობს, იმიტომ რომ და იცით ეს სწავლება. ეს ცოტა წერა. რომელი მარტივი ცვლიება არის? ანუ რეალურად ხა მიშამ თუ არ ვიცი ნებისმიერება ჩვენგან ვინც აიწყებს მუშაობას, ის ძალიან ცუდ პირობებში არის, ანუ შეგვიძლია რაღაც მომენტში მონობას გავუტოვოთ, იმიტომ რომ იქნებ ორი დავწერო მონობა, ეს ერთი როცა უკვე მუშაობ და ცუდი პირობები გაქვს და მეორე ვაფშე ჩიხი. და ჩიხი მიიყვანე მარემ იქ ჩიხამდე და ხო. ის ჩიხი როგორ წადება? არა, აი ეს. ხო. და დაწერე ჩიხი, არა თუ გასაგებია. ხო. იმიტომ რომ No exit. არ ვიცი, ხო, no exit, no exit. I like no exit red. იმიტომ რომ ეს პროცესიც არის, მონობაში გადადიხარ და მე ნანა ჩიხი შედიხარ და საერთოდ აღარ აქვს მომავალი. განათლება, საჯარო დისკუსიის არ არსებობს. ანუ რაღაცა. საჯარო დისკუსია. ბოლოვანი ტოლერანტობა დაწერა საჯარო დისკუსიაში. ტოლერანტობა. მაგან ხო თქვა რომ ნულოვანი ტოლერანტობა. არა, საჯარო დისკუსია ძალიან არის. სააკაშვილის ფრაზა იყო, ძალიან მაგარია. სააკაშვილის ფრაზა იყო კრიმინალების მიმართ ტოლერანტობა, ნუ აი ანუ კრიმინალს რა ხდება? ეს ძემანდელ რეალობაში წინ რა. ოკეი, მაშინ დაწერე რომ დაგარდებავეთ. სადოწერე? იქნებ შენ დაწერა მაშინ. არა რა. იყოს რა? ხო. მგონი აქ. ეს დაწერა, თუ ეს რა? როგორც მინდა რა. მე მგონი როგორც იქ მიდის ნუნა ესე უნდა წავიდეს და. რა უნდა დავწეროთ? იქნებ აქედან აქედან იმიტომ რომ იმას იქიდან წაიკითხა, ამას აქედან წაიკითხა. წყალებში ჩასვი ნულოვანი ტოლერანტობა რა. ანუ ეგ ის როგორ გამოხდა? ნულოვანი. ხო, ბრჭყალებში თუ მთლიანად. მთლიანად. წყალებში. ანუ ეს ისე არ კედელში კი ჭარ. ხო. მეც უმერება იქ. აქ იყო ის ხო კიდევ? საჯარო დისკუსიას რა უნდა? ჩემ ესე კითხვის ნიშანი საერთოდ, იმიტომ რომ არ არსებობს საქართველოში ეგეთი. კითხვის ნიშანი დავუშვათ. რა არის საერთოდ ეგ? რა კიდია? სიტყვა ხო. ან შენ კომპასი. განათლებაზე ხელმისაწვდომობას არ წერთ თუ რამე სხვა იდეა? ხო. ხო და მე რას ვფიქრობ, იცი რომ ორგან ერთი რაღაცა როგორ გამოვიდეს რა. ხო, მაგალითად იქ დავწერთ, ანუ ხელმისაწვდომობა განათლება თუ განათლება თვითონ განათლება რეალურად თავისი ფორმით არ არის ვთქვათ დასაკმაყოფილებელი, მაგრამ რაც არის იმასაც ვერ იღებს ძალიან ბევრი. ანუ რაც არის ხარისხი, ასე ძალიან მაღალი რა. ხო, ვერ იღებს რა. უკუნით დაწერა. იქნებ არ დაწერა კარმენ. პრობლემა გვაჩვენებს რა. საზოგადოება. რესურსების განაწილებაში იცი რა შეიძლება სტატისტიკებში რა იტარდება. ხო იცი ესეთი და ესეთი. სტატისტიკის ფიგურის ტიპები და. ანუ 1% და 99%. სტიგმატიზირებულ ადამიანებს რა, ანუ არ აქვს მნიშვნელობა ეს კრიმინალი იქნება თუ სხვა. არა, ზოგადად თელსაზოგადოებაში არის რა. თელსაზოგადოებაში რესურსები არის განაწილებული ესე. და აქ არიან ასნი ეს ყველა სტიგმატიზირებული და გარკვეული როგორც სტიგმატიზირება კიდე არა, აქ ჯობია ეს გადავწეროთ 1% და აქ 99. ის არ უბრალოდ აქ 99% და აქ 1%. აა, 1% დაწერო, ხო. იმიტომ რომ 99% მოსახლეობა. ვისი ტელეფონი მეკავთ? 99 მოსახლეობის და იმის ხო. მამუკას. საზოგადოების დონით სად ეწერთ? მე ვფიქრობ, რომ აქ საზოგადოება დავწეროთ ხო და აქ კარმენ პრიმა. მაგარი აი მე შეგნე. ბიჭო, აღმარჩი არ როგორ ამბობ? ის რა გამთარში. აი, არ შემიძლია ჩვენ დავწეროთ, იცი რა? ეს არის რა? იმედასწორება, დემოტივაცია, აგრესია. და რაღაცა იყო. აა, ზუსტად ხო? აი ეგენი უნდა დავწერო. რეაბილიტაცია არა ხო? რეაბილიტაცია და არა ხო? გამოსახულება დასახელება, განათლება, რეაბილიტაცია განათლება, აქ რეაბილიტაცია და რაღაცა ისა, სმაილი. რატომ ამოფერი ხო? დემოტივაცია. აი ესენი როგორ განსხვავებულია? აა, invisible. ანუ რო არიან უხელავი. რეაბილიტაცია. ანუ ეხლა ეგეთი სიტუაცია არის, ხო? ან აქ საზოგადოებაში კი. ხო, არ არსებობს. Invisible არის. ესე კითხვის ნიშანი ხო არა? აა, ის შეიძლება, ხო, და ნიშანი როა? ხო, არ უნდა შევხვიდე რა. და არა იყოს. მინდა რომ გავი. და ეს კიდე რა გვაქვს, ხო? ანუ ციხეში ყოფნის დროს რეაბილიტაცია ზოგადად გამოსახული. არა, გამოსვლის მერე. მაგრამ და ციხეში საფლავში იყო. ანუ ციხეში და რა. აა, ჩვენ ხო ვთქვით, რომ ციხის შეცვლა, ხო? მე ამას რო გავაერთე მაგის ანუ ციხეში არ გამოვწვევთ ხალხს და გავაკეთებთ დაწესებას ვთქვათ რეაბილიტაცია. არა, მას წერმა? ციხეში ვთქვათ და აქ დავწერთ რაღაცას რა. დაავადება თუ რა ვთქვათ რა. რეპრესია რა. ხო, ეს არის. იქ დავწერთ რასაც არ გიხარს რა. იქ ვეღარ დავწერთ, აი, რა. კარმენი არის. ძალადობა, იქ დავწერთ ხო ძალადობა. შეიძლება ზოგადად ტიპი რა. მოხდეს ციხეში ეს კარმენი. და დაგვხვდება იქ ძალადობა. ანუ ხო, მაგრამ ჩვენ მე რა გვინდა თავის იქ შეგვიძლია აა, ტრანსპარენტობა. არა, კანონის ანუ ციხის ტრანსპარენტობა უნდა მოხდეს. იმიტომ რომ ძალადობის დაცვა, უფლებების დაცვა, ხო? ვიცი, მას რა მას